არ მიწერია სონეტები, ტრიოლეტები და ჯიუხებიდან მე მონბლანებს არ ვებღოტები. ქართული ლექსის კალაპოტშიც კარგად ვეტევი და სიმღერისთვის ამჭირდება უცხო ნოტები. თუ კი გსმენია თქვენ ნოტეს, მე ლექსი ქართული გულიდან სიტყვის ამოფრქვევას ხურს თუ მოკრავდით, იგრძნობდით ჩვენში თვით წამსიც კი ლექსით გართული პოეტია და არის თულით არისტოკრატი. თუნდი ფიქრობთ, რომ ჩემი ქება საზღვრებს გადადის, თუნდა მაბრალოთ ამბიცია და ირონია, მე ვთვლი, რომ თმელი ვეხვისა და მოქმის ბალადის ბრძენია თანაც პოეტე და ბაირონია. მე არ გეგონოთ ვინმე უტურა ქართველი, რომელსაც უყვარს ამ მშობლოზე ენის ტარტალი. ჩვენს ხალხურ ლექსებს თავზე ადგას უფლის ნათელი. ვამბობ და ვიცი, რომ ეს სიტყვა არის მართალი. იქნებ ჩვენ თქვენზე ადრე ვცნობდით ლორკებს, თაგორებს, ლიბოებსა თუ ხაიამებს, რილკეს, ელიოტს. მათი წიგნები თარგმანება დავამთაგორეთ, მაგრამ ეს განა იმას ნიშნავს, რომ შეველიოთ შოთა რუსთაველს, გურამიშვილს, ვაიას თუ დადოს, აკაკისა თუ გალაქტიონს, ან დიდილიას. მე მათი სიბრძნის დალანებში სრულიად მარტოს ვეხაკრეფით და მოციცებით თლობით მივლია. კარგია ყველა უცხო ენა, ეს უთქვამთ ადრეც, რამდენი ენაც იცი, ხარო იმდენი კაცი, მაგრამ ინგლისურს რომ ფარუსკობთ და იცვლით ადრეს ქართულს, რატომ ღაებს შლიკებით? ისე ვითვაცი. მე შეგახსენებთ გალაქტიონს ძალალ მართლურად, პირდაპირ გეტყვით, არ დაგიცხეთ იგავარაკებს, ილაპარაკეთ, მე თქვენ აკითხავთ, ოღონდ ქართულად, ოღონდ ქართულად ილაპარაკეთ.